ამ თემაზე მუშაობდა ქალთა უფლებების დაცვის ორგანიზაცია საფარი. ქალის ინტერესებს თბილისიდან ორგანიზაცია საფარი იცავდა. ორგანიზაცია საფარში პრესკონფერენცია გაიმართა. შესახების ასევე ესაუბრა ორგანიზაცია საფარის შესაძლო გაუპატიურების ფაქტზე გამოძიების დაწყებას ითხოვს სამთავრობო ორგანიზაცია საფარი. ახალგაზრდა ქალის ინტერესებს არასამთავრობო ორგანიზაცია საფარი იცავს. საფარში მოხალისეობა დაიწყე 2008 წლიდან და უკვე 7 წლის დაარსებული იყო ორგანიზაცია. ნატალია ზაზაშვილი ხელმძღვანელობდა. ეს იყო პატარა ორგანიზაცია, რომელსაც ჰქონდა თავშესაფარი, სადაც ძირითადად იყვნენ ფსიქოლოგები. და ესეთი სლოგანი ჰქონდა ოჯახი ძალადობის გარეშე. საფარს როცა ჰქონდა თავშესაფარი, მაშინ სახელმწიფო თავშესაფრები უბრალოდ არ არსებობდა. და მე ვიცნობდი ერთ ბენეფიციას, ერთ ქალს, რომელიც წლებია ცხოვრობდა საფარის თავშესაფარში და ეს ქალი ნატალიამ იპოვნა ისე რომ ეს ქალი ბოსოში ყავდა დაბმული ქმარს, ექცეოდა განსაკუთრებული სისასტიკით. ეს ქალი თავის დროზე რუსეთის ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული უპატრონო ბავშვთა სახლიდან იყო ჩამოყვანილი, მას არ ყავდა აბსოლუტურად არანათესავი არავინ და სწორედ ამიტომ სასტიკად ჩაგრავდნენ წლების განმავლობაში. ამ ქალისთვის საფარი იყო ყველაფერი, მან საფარში შეიძინა ამხანაგები, მეგობრები, აი ესეთი მძიმე შემთხვევები იყო, როდესაც საფარის თავშესაფარში მოყავდათ ქალები. ნატალიამ თვითონ შემომთავაზა, რომ დამეწყო მოხალისეობა საფარში და მასწავლიდა თუ იურიდიული კონსულტაცია როგორ მიმეწოდებინა მსხვერპლისთვის ისე, რომ ეს მსხვერპლისთვის ყოფილიყო გამაძლიერებელი, მისი ოცნება იყო შეექმნა ემპათიური ადვოკატი, იურისტი, რომელიც კონსულტაციის გაცემისას გააძლიერებდა ქალს. შესაბამისად, ახლა როცა ნატალია აღარ არის ცოცხალი და ძალიან ბევრი იურისტი ყავს საფარს, მე ვცდილობ ყველა ის გაკვეთილი ვასწავლო ყველას, ვინც მოდის ჩვენს ორგანიზაციაში, ვასწავლო ემპათიური მოსმენა, ხარდაჭერა, თანაგანცდა, ძალადობა გამოვლილი ქალებისა, მიუხედავად იმისა, თუ როგორია მათი საქმე იურიდიულად. პოლონეთში ქმარს, რომელმაც ცოლი მოკლა, სამუდამო პატიმრობა მიესაჯა. ქმარმა როზეტა ყალიჩავა სახლში მოკლა, შემდეგ კი კვალის დასაფარავად სახლს ცეცხლი წაუკიდა. ორგანიზაცია საფარის ინფორმაციით 2022 წლის მაისში მათ ძალადობის შესახებ საქმის კურსში საქართველოსა და პოლონეთის შინაგან საქმეთა ორგანოები ჩააყენეს. თუმცა ქალზე სისტემატურად მოძალადე კაცის მიმართ სისხლის სამართლის საქმე მაშინ არ აღძრულა და პოლონეთის საგამოძიებო უწყებამ კაცს ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა დააკისრა. სრულად შემთხვევით ნახე, რომ spam-ში იყო შემოსული რაღაც fake account-ით მესიჯი, იყო დიმიტრის შემოსული იყო. უბრალოდ წერდა, რომ არის წლების განმავლობაში ძალადობის მსხვერპლი, ყავს მცირეწლოვანი შვილები და ეს ბავშვებიც არიან ხოლმე როგორც წესი ამ ძალადობის შემსწრე. არ იმყოფება საქართველოში, არის პოლონეთში. და ჭირდება დახმარება. ძალიან ხშირად იძახებდნენ მეზობლები პოლიციას და მოდიოდა ადგილზეც ეკიპაჟი. თუმცა რადგან პოლონური ენა არ იცოდა, ვერ ეუბნებოდა რომ იყო ძალადობის მსხვერპლი და უმეტესწილად მოძალადე უღებდა კარებს პოლიციას და ის ეუბნებოდა რომ უბრალოდ ბავშვები ხმაურობდნენ და არაფერი სახლში არ ხდებოდა. თამუნა ცდილობდა რომ ამ გოგოსთვის ესწავლებინა როგორ შეეგროვებინა თავის საქმეზე მტკიცებულებები. პარალელურად მუშაობდა თამუნაც და მთელი საფარის გუნდიც, რომ საქართველოს შსს ყოფილიყო ჩართული, საელჩოები ყოფილიყო ჩართული, რომ თარჯიმანი მოეძებნათ ამ გოგოსთვის, რომ პოლიციასთან შეძლებოდა კომუნიკაცია. დაახლოებით 1 კვირის მერე შემეხმიანა ისევ მსხვერპლი. მითხრა რომ ჩემი რჩევების შემდგომ ჩაიწერა ეს ძალადობის სამსახველი აუდიო მასალა, სადაც კარგად ისმოდა ბავშვების ტირილის ხმა, ლეწვის, მტრევის ხმა და ეს გოგო როგორ იძახდა რომ ტკივან უმირტყამ და ეს აუდიო მასალა გამომიგზავნა მე და მთხოვა რომ ეხლა ამ წუთას წასული არის სახლიდან და რაღაცნაირად დამეხმარე რომ მოვიდეს პოლიცია, ოღონდ ვინმე ქართულენოვანი მჭირდება რომ გავაგებინო რამ ჭირს. რა თქმა უნდა უსწრაფესად დაუკავშირდით საქართველოში შინაგან საქმეთა სამინისტროს მათი ჩართულობით
პოლონეთში გავაკეთეთ შეტყობინება, ოღონდ ეს ქართველი გოგო დაგვეხმარა, მან პოლონურ ენაზე გააკეთა. დავაწიოკეთ ყველა საგარეო საქმეთა სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო, ადგილზე საელჩო. გადაიყვანეს და პოლიციიდან მწერდა, რომ ძალიან კარგი გარემო დახვდა, რაღაც გამომძებელი ქალიც გამოუყვეს, რომელიც ძალიან შევიდა მის მდგომარეობაში. წლები ვინახავდი იმ აუდიო შეტყობინებას, თვითონ გახარებული ხმით როგორ მეუბნებოდა, რომ თამარ გადავრჩი, გადამარჩინეთ საფარმა და რაღაცნაირად აი ეს აუდიო შეტყობინება ეს საფარში დადიოდა ესე მესენჯერიდან მესენჯერში და გვიხაროდა, რომ აი მართლა გადავარჩინეთ. პოლიცია მივიდა, დააკავეს ეს ადამიანი. და მხოლოდ შემოკავებელი გამოუწერეს, დაბრუნდა სახლში და მოკლა. ოღონდ მოკლა დანით და მე სახლს წაუკიდა ცეცხლი, იმიტომ რომ ცდილობდა ის ვითარება შეექმნა, ვითომ ხანძარში დაიღუპა ეს ქალი. ჩვენ გავიგეთ, როგორც მახსოვს ნიუსი, რომ პოლონეთში ქართველი ქალი მოკლეს და არ ვიცოდით ზუსტად ეს იგივე ადამიანი იყო თუ არა, ვინც ჩვენ გვეკონტაქტებოდა. და თუ სწორად მახსოვს, იმავე დღეს არა, მაგრამ მეორე დღეს უკვე დაგვიდასტურდა, რომ ის ადამიანი იყო. და ის დღე საფარში არა მხოლოდ ჩემთვის, არამედ ზოგადად თელს გუნდში იყო ყველაზე ტრაგიკული დღე, როდესაც მის ოჯახის წევრებს შევხვდი. პირველი რაც მითხრეს იყო ის, რომ ანუ ის სამი დღე ხო იყო ბედნიერი და დაცულიო. ეს სიტყვები ძალიან ბევრს ნიშნავდა ჩემთვის, როგორც იურისტისთვის, მაგრამ ვფიქრობ, რომ საქართველოში რო ყოფილიყო, უბრალოდ გადარჩებოდა. ისტორია 30 წლის ქალის გარდაცვალების ფაქტზე საქმე თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით არის აღძრული. თუმცა ვიდრე ხანუმ ჯეირანოვა თავს ჩამოიხჩობდა, მთელი სოფელი უყურებდა, როგორ უსწორდებოდნენ მას ქმრის ნათესავები და ფიზიკურ შეურაცხყოფას ადგილობრივი მოსახლეობის თვალწინ აყენებდნენ. ხანუმ ჯეირანოვა საქმეზე ჩადენილი დანაშაულისთვის სასამართლომ 4 პირი დამნაშავედ ცნო. ეს მას შემდეგ, რაც 8 წლის მანძილზე სამოქალაქო სექტორი საქმის ადეკვატურ გამოძიებას ითხოვდა, გასულ წელს კი დარღვევები გაეროს ქალთა უფლებების კომიტეტმა დაადგინა. მოგვიანებით საფარმა მიმართა სიდოუს კომიტეტს, რის შემდეგაც 2021 წელს კომიტეტმა სახელმწიფოს მხრიდან დარღვევა დაადგინა და 2022 წელს საქმის გამოძიება ახლიდან დაიწყო. ძალიან ძიმე кейსი იყო ჩემს პრაქტიკაში. ჯეირანოვას кейსი ჩვენ ჩართული ვიყავით თავიდანვე. ეს არის кейსი, როდესაც ღირსების სახელით მოხდა ქალზე ძალადობა და ეს მოხდა თავისი არასრულწლოვანი შვილების თვალწინ ეს ძალადობა და საბოლოოდ ქალმა ვერ გაუძლო ამ ძალადობას და თავი მოიკლა. მე მომიწია მუშაობა ბავშვებთან, რომ მიგვეღწია იმისათვის, რომ სასამართლოში მიეცათ ჩვენება. დიახ, მათ მისცეს ჩვენება საბოლოოდ და დღეს ეს ადამიანები მოძალადეები არიან სასჯელ ახსნებით დაწესებულებაში მრავალი წლით გამოკეტილი და ბავშვებმა მიიღეს სახელმწიფოსგან კომპენსაცია. სახელმწიფომ ვერ უზრუნველყო ერთი სიცოცხლის ძალადობის მსხვერპლი ქალის გადარჩენა. არც უცდია იმ მომენტში, ვინაიდან მთელი სოფელი, მათ შორის სამართალდამცავი უწყება ადანაშაულებდა ქალს. და ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ მოვდუნდეთ. საფარს გვიწევს ამ кейსებზე ინდივიდუალურად მუშაობა, რომ ეს ქალები და ბავშვები ფეხზე დავაყენოთ, გავაძლიეროთ. და თითოეულ საფარელს აქვს მძიმე ისტორიების ტარების უნარი. პედოფილის кейსებზე მუშაობა ჩემგან დამოუკიდებლად დავიწყე. ყველაზე უკეთ დახმარების გაწევა შემეძლო ამ кейსებში ბავშვებთან მიმართებით, იმიტომ რაღაცა უხილავი კავშირის ჩამოყალიბდა ჩემ და ბავშვებს შორის და გრძნობდი, რომ იმ მომენტში, ძალიან მძიმე მომენტში ის ადამიანი ვიყავი ხოლმე, რომლებიც ჭირდებოდა და რომლებსაც ენდობოდნენ. ეს იყო ამბავი, როდესაც 10 წლის, 9 წლის გოგონაზე, 9 წლის გოგონაზე ძალადობდა სექსუალურად საკუთარი ოჯახის წევრი 5 წლის განმავლობაში.
ეს გრძელდებოდა ყოველდღიურად, დღეში რამდენჯერმე და არავინ არ იცოდა ამ ფაქტის შესახებ. თავდაპირველად პირველი ემოციაც მახსოვს, როცა ოფისში შემოვიდა, როცა ერთმანეთთან განმარტოვდით და დავრჩით ოთახში და ეს სიჩუმე, ამ სიჩუმის სიმძიმე იყო ყველაზე უფრო გამაყრუებელი. მან შემომხედა და მითხრა, რომ ეხა ყველაფერს მოვყვები, ოღონდ არავის არ უთხრა, არც დედას და დაიწყო მოყოლა წარმოუდგენლად მძიმე ამბები. ბრძოლა იყო ხანგრძლივი, მუშაობა იყო ძალიან რთული, შემდგომ უნდა ყოფილიყო გამარჯვება, რომელიც საბოლოო ჯამში მოვიპოვეთ, მაგრამ ძალიან დიდი ემოციური რესურსის, ძალიან დიდი ბრძოლის შედეგად. ბავშვმა გაიმარჯვა და ეს არ არის ერთჯერადი გამარჯვების ისტორია, გაიმარჯვა ყველაზე და ყველაფერზე. ღიად დავიწყე ტირილი, იმიტომ რომ ის მომენტი, ის შვება იყო ჩემი შვებაც და დასტური იმისა, რომ კი იმ დღეს მე უკვე შემეძლო თავისუფლად დაძინება, იმიტომ რომ თვეების განმავლობაში არ მეძინა. ეკონომიკური ძალადობა, როგორც ძალადობის ყველაზე დაფარული ფორმა. ორგანიზაცია საფარის მიერ ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა, რომ გამოკითხული ქალების 25% ერთხელ მაინც ყოფილა ეკონომიკური ძალადობის მსხვერპლი. ეს იყო ქალბატონის ზარი, რომელიც ემიგრაციიდან გვეკავშირდებოდა. ქვეყანაში ყავდა დატოვებული თავისი არასუმცირეწლოვანი შვილი, მოძალადე ქმართან. მოუწია წასულიყო ემიგრაციაში იმისთვის, რომ დაეკმაყოფილებინა საკუთარი შვილის საჭიროებები, რადგან ქმარი არასდროს არ იყო ამაში ჩართული. პარალელურად იყო ძალადობის მსხვერპლი და ეს მოძალადე აიძულებდა რომ რაღაც კონკრეტული რაოდენობის თანხა გადაეგზავნა სისტემატიურად, არა ბავშვის საჭიროებებისთვის, არა რაღაცა ოჯახური, რა ვიცი რა ქვია, საკვების, კომუნალური და ასე შემდეგ და ისედაც აკეთებდა. ეს ლონდონანი მოძალადე იყო დამაშდამოკიდებული და აი მისი საჭიროებები რომ დაეკმაყოფილებინა, მანიპულირებდა ბავშვით და ვნებოდა რომ მე შენ ბავშვს არ გალაპარაკებ. არ გაჩვენებ თუ რაღაც 100 ევროს, 200 ევროს არ ჩამირიცხავ და ერთი კვირას გამოსული ვიყავი დეკრეტული შვებულებიდან სამსახურში და აი ეს მძიმე ემოციური ფონი, რომელიც დამიტოვა ამ საქმის დღემდე მახსოვს, რომ წარმოვიდგინე მე რომ მომიწიოს ჩემ შვილთან საუბარში თანხის გადახდა. საკუთარი ემოციებით ვუყურებთ ხოლმე, განსაკუთრებით დიდები უკვე მსგავს საკითხებს. ხელისუფლება სამოქალაქო სექტორის საწინააღმდეგო კანონების მიღებაში ადანაშაულებენ არასამთავრობო და მედია ორგანიზაციები, ისინი ერთობლივ განცხადებას ავრცელებენ. არა რუსულ კანონს ამ სლოგანით დღეს რესპუბლიკის მოედნიდან პარლამენტის შენობამდე ქალთა მოძრაობის მარშიც გაიმართა. ჩვენ ცხადია ვაგრძელებთ ბრძოლას ჩვენი ბენეფიციარების, ქალების და ბავშვების უფლებების დასაცავად. როდესაც დაიწყო ეს რეპრესიები და არაერთხელ დაანონსდა ხან რუსული კანონებით და ხან ეგრეთ წოდებული მივანიშვილის ფარას კანონებით დევნა არასამთავრობო ორგანიზაციების და ჩვენ უკვე დავიწყეთ იმ აზრთან შეგუება, რომ უნდა ვიბრძოლოთ საკუთარი გადარჩენისთვის და უნდა ვიბრძოლოთ ქალების გადარჩენისთვის. ფსიქოლოგიურად განვეწყვეთ იმისთვის, რომ მოგვიწევდა ძალიან მძიმე პირობებში მუშაობის გაგრძელება, მათ შორის მოხალისეობრივად, მათ შორის შემჭიდროებული გუნდით, იმიტომ რომ ვეღარ შევძლებდით სრულყოფილ ფუნქციონირებას, გამოვყავით ის სერვისები, რომელიც იყო აბსოლუტურად აუცილებელი, რომელსაც ვერ შევაჩერებდით და დღესაც საფარი უფასოდ ემსახურება ქალებს და ბავშვებს, რომლებსაც აქვთ სიცოცხლის და ჯანმრთელობის პრობლემა, ძალადობიდან გამომდინარე. აღმოჩნდა, რომ ბევრი ადამიანი უბრალოდ დაგვეხმარა რაღაც საკითხებში, ბევრმა ადამიანმა უბრალოდ მოხალისეობრივად იმუშავა საფარში, იმისთვის, რომ საფარს ფუნქციონირება შეძლებოდა. აღმოჩნდა, რომ ჩვენმა ბენეფიციარებმა რაღაც მხრივ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენც დაგვუცვეს. გაეროს კომიტეტებმა მიიღეს დროებით ღონისძიებები, რომელთაც სახელმწიფოს მოსთხოვეს საფარის საქმიანობის ამმართველებით დაცვა. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენი ორგანიზაცია დაყადაღებულია, არც ერთი იურისტს არ შეგვიწყვეტია საქმეებზე მუშაობა. ჩემთვის საფარში მუშაობა ნიშნავს რაღაც ღირებულებების გამო მუშაობას და არა უბრალოდ სამსახური არ არის ეს. მე მაქვს იმედი, რომ ეს კრიზისი არის დროებითი და უფრო მალე დასრულდება ვიდრე გვიან. ცხადია, მთელი სამოქალაქო საზოგადოება და ხალხი იბრძვის იმისთვის, რომ
შებრუნდეს ეს პროცესი, სადაც პრაქტიკულად უარია ნათქვამი ყველა ადამიანის უფლებაზე, ადამიანებს ქუჩაში ცემენ, აწამებენ, ქიმიური ნივთიერებებით წამლავენ, ტროტუარზე დგომისთვის აჯარიმებენ და იჭერენ. ძალიან მძიმე ვითარებაში ვართ, მაგრამ ქალებს და ბავშვებს ისევ სჭირდებათ დახმარება. სამწუხაროდ ისინი კვლავ ხდებიან სხვადასხვა ტიპის სექსუალური თუ ოჯახში ძალადობის მსხვერპლები და მათ ჩვენ ჭირდებით.